საქართველოს დასავლეთისადმი მადლიერების ნიშნად დაახლოებით 1000 სამხედროს ავღანეთში აგზავნის. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა Wall Street Journal-ის შაბათს გამოქვეყნებულ სტატიაში განაცხადა. სააკაშვილი, რომელიც ძალიანაა მოწადინებული საქართველოს ნატოში გაწევრიანებით, ამტკიცებდა, რომ თბილისში ამერიკის შეერთებული შტატებისა და ტრანსატლანტიკური საზოგადოების ღირებულების ერთგოლია, იუწყება ABC News-ი. საქართველო იმ შემართების მადლიერია, რომლითაც მთელი გასული წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა ჩვენს გვერდით იდგა. ახლა ჩვენ ვართ ამაყები, რომ თქვენს გვერდით ვდგავართ და ვიბრწვით. აღებული ვალდებულება ორი მძიმე ბატალიონისა და ორი მსუბუქი ბრიგადის გაგზავნას მოიცავს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს საომარ ძალისხმევაში ყველაზე დიდი წვლილი შეაქვს, წერს სააკაშვილი Wall Street Journal-ში. ქვეითა ბრიგადა დაახლოებით 179 ქართველი სამხედრო უკვე ავღანეთშია და ფრანგული სარდლობის ხელმძღვანელობით მსახურობს. დაახლოებით 800 კი ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითებთან ჰელმანდის პროვინციაშია დისლოცირებული. საქართველო ერაყის ამერიკულ მისიაშიც მონაწილეობდა. ბრიტანეთის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეთა შორის ქართული შენაერთის სიდიდით მეორე იყო.